Ხანძარი კლდიაშვილის ქუჩაზე ცეცხლის 7 ნომერი ბინის მე-4 სართულზე დაახლოებით 12 საათზე გაჩნდა. ადგილზე სახანძრო სამაშველოს სამი ეკიპაჟი მუშაობდა. გამოძახებული იყო სასტრაფო სამედიცინო დახმარებაც. მეხანძრეებმა ხანძრის ლოკალიზება დროულად მოახერხეს და ცეცხლმოკიდებული სახლიდან მამაკაცი გამოიყვანეს. ბიფების ოჯახში თითქმის მთლიანად განადგურდა საძინებელი დანარჩენი ოთახების გადარჩენა კი მოხერხდა. ცეცხლის გაჩენის მიზეზებს შესაბამისი სამსახური დაადგენს.